საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირისა და კავშირის თავმჯდომარის მოადგილის კახაბერ მარკოიშვილის ორგანიზებით დაბა ჟინვალში ყოველწლიური საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა. შემოსული თანხა დაბა ჟინვალის წმინდა გიორგის ეკლესიის შემკობას მოხმარდება. დღევანდელი დღე არის ასევე ძალიან გამორჩეული. რამე თუ დღევანდელი კონცერტი არის საქველმოქმედო და ყველა შემოსავალი, ყველა თანხა გადაირიცხება ეკლესიაში. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა ხელმძღვანელს, ანსამბლებისა, ყველა მონაწილეს, ყველა მშობელს. მე წეღან ვთქვი და ასევე დიდი სიამოვნებით ვიმეორებ, რომ დღეს განსაკუთრებულად იმუშავეს ბავშვებმა, იცეკვეს დღეს განსაკუთრებულად. დღეს ჟინვალის კულტურის სახლში ჩატარდა საქველმოქმედო ღონისძიება, რომელიც მიეძღვნა დაბა ჟინვალში უკვე აშენებულს, მაგრამ ბევრი თემა, რომელსაც მიხმარება ჭირდება ჩვენ წმინდა გიორგის სახელობის ტაძარს და აი ესე ყოველწლიურად ვეხმარებით ხოლმე. თვითონ პიროვნებები, ოჯახები, აი ესე სამსახურები, ვისაც შეუძლია, რომ რაღაცა ორი კაპიკი მოაგროვოს და დაეხმაროს ჩვენ ლამაზ ტაძარს მოპირკეთებაში. ღონისძიებაში მონაწილეობა სხვადასხვა ქორეოგრაფიულმა ანსამბლებმა მიიღეს. მიხარია, რომ ესეც საქველმოქმედო ღონისძიებაში მივიღეთ მონაწილეობა, როგორც არის წმინდა გიორგის ეკლესიის გახსნა ჟინვალის კულტურის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე. დალოცოს უფალმა სულიად საქართველო, ჩვენი ბავშვები, ჩვენი უზარდები და დიდი მამულიშვილები ყოფილიყვნენ ჩვენს მომავალში. უდიდესი დღესასწაული ჩატარდა ჩვენს გარშემო დაბა ჟინვალში მე-6-ეთ უკვე წმინდა გიორგის ეკლესიის მშენებლობასთან მიმართებით ქველმოქმედებაში. მონაწილეობდნენ თბილისიდან ანსამბლები სხვადასხვა კუთხეებიდან და წვლილი შეაქვთ ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის კულტურაში. ორგანიზატორების განცხადებით, საქველმოქმედო ღონისძიება, რომელიც უკვე 5 წელს ითვლის მომავალშიც გაგრძელდება და შემოსული თანხა მთლიანად კეთილ საქმეებს მოხმარდება.